ხალხო პირველ რიგში გილოცავთ 2026 წელს და მერე იმედია საქართველო სამხრეთ სუდანთან გამარჯვებით მოგილოცავენ, თან ისტორიული რეკორდი გვაქვს ამ ამხანაგურ მატჩებზე მოსახსნელი, აი 10 გოლზე მეტი გვაქვს გასატანი, რომ ისტორიული რეკორდი მოვხსნათ, რადგან ყველაზე მეტი ამ თამაშში გვაქვს 10 გოლი გატანილი. ვნახოთ. ოპ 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 და ეს არ უნდა ეცილებინა, სწრაფი გოლი საჭირო იყო, მაგრამ არა უშავს. კარგი. და განახლება გამოვიდა კიდე ამ თამაშში კვარაცხელიამ, იქაუტაძე აღარ მივიდა, მაგრამ წაართვა კვარაცხელიამ ქოჩორაშვილი. ქოჩორაშვილმა ვეღარ აიღო ბურთი, მაგრამ დააპრესინგა, წაართვა, გამოასწორა შეცდომა და მიქაუტაძე დარტყმა გაიხსნა ანგარიში 1-0. კაია. 10 გოლი გვაქვს გასატანი ისტორიულ რეკორდამდე ყველაზე ცოტა. რა კაი გოლი იყო თან. კაია ქოჩურას ყოჩაღ. და კვარაცხელია, მიქაუტაძე, აბა სწრაფ მეორე გოლს თუ გავიტანთ, ქოჩორაშვილი და არ დაარტყა, მაგრამ დავითაშვილს დაარტყმევინა და რა გოლი ესეც. კარგად მივდივართ, 9 გოლი დაგვრჩა. კარგად მივდივართ. ისტორიულ რეკორდს აქ თუ ვერ მოვხსნით, შემდეგ თამაშში სხვა ქვეყანასთან უნდა მოვხსნათ. კვარაცხელია, ჯაკვეტაძე, მიქაუტაძე, დარტყმა, რა გოლი და 3-0. კაი გოლები გავიდა დღეს ძალიან, მაგრამ მიქაუტაძემ ქამბექი შეასრულა. როგორც ელჩესთან და ალავესთან. ვილიარეალის მაისურით. და 3-0, კარგია. 27 წუთი, მიქაუტაძე, დავითაშვილი, კვარამდე არ გავიდა ბურთი. ჯაკვეტაძემ დააპრესინგა, წაართვა. აი ბურთით ერთხელაც არ ყოფილან სუდანელები. კვარა დაარტყი და კარგად მივიდა, მაგრამ დარტყმა აღარ გამოუვიდა, ისე კარგად მივიდა. მიქაუტაძე, კვარა, ჩაკვე, წაიქცა, მაგრამ გამოასწორა შეცდომა, კვარაცხელია, რა კაი გოლი. კვარამაც გაიტანა გოლი, მაგრამ მიქაუტაძე, დავითაშვილი და ქოჩორაშვილის გოლს ვერ შეედრებოდა, კაი გოლები იყო ისინი. მაგრამ ისტორიული რეკორდისთვის ესეც მნიშვნელოვანია. უკვე 4-0. და ჩაკვეტაძე, კვარაცხელია დუბლისკენ თუ გაიწევს დარტყმა და დუბლი! 5-0 და 6 გოლი დაგვრჩა ისტორიულ რეკორდამდე. ესე თუ წავედით, ისტორიულ რეკორდს მოხსნით საქართველოსას კი არა, მე მგონი მთელი ქვეყნების. რაც აქამდე აქვთ გატანილი და 5-0. ჩაკვეტაძე არა. მოდიან, მოდიან ჩაკვეტაძე ვერ გააჩერა, მაგრამ გამართა კარგად. აი პირველად შემოგვიტიეს და სუდანელები პირველად იყვნენ ბურთით. კვარაცხელია, ქოჩორაშვილი, წავიდა დავითაშვილი, გააყოლა მიქაუტაძეზე, დუბლს თუ შეასრულებს, დუბლი და 6-0 და 5 გოლი დაგვრჩა ისტორიულ რეკორდამდე, აბა რა. გენაცვალე მიქაუტაძე დღეს კარგ მატჩს ატარებს. დუბლი მიქაუტაძესი. დუბლი კვარასი. და დავითაშვილის და ქოჩორაშვილის გოლი პლუს. ჩაკვეტაძე, კვარაცხელია, მიქაუტაძე, დარტყმა და ჰეთ-ტრიკი. ყოჩაღ მიქაუტაძე 7-0 ახლოს ვართ. ძალიან წიწკნა ახლოს ვართ ისტორიულ რეკორდამდე.. კაი გოლი იყო ესეც, მაგრამ წინა გოლებს მაინც ვერ. საუკეთესო გოლი იყო ქოჩარაშვილი და მიქაუტაძე, ის ქოჩარაშვილი და დავითაშვილი. მეორე ტაიმი დაიწყო და უნდა გავაგრძელოთ ჩვენ ჩვენი საქმე. კვარაცხელია ჩამოართვა. ქოჩორაშვილი კაია, ჩაკვეტაძე, მიქაუტაძეს გაუყოლა, აბა პოკერი, პოკერი, დარტყმა და პოკერიც შეასრულა მიქაუტაძემ. და გახდება ამ თამაშის ბომბარდირი. და საუკეთესო მოთამაშეც შესაძლებელია. კაუ, რა გოლი! კვარაცხელია კიდე, აბა მეცხრე გოლისკენ, თუ დაგვახლოვდებით მეცხრე გოლი, ისევ მიქაუტაძე და 5-0. ისევ მიქაუტაძე და 5-0. ის 9-0 არის, მაგრამ მიქაუტაძემ ხუთი გოლი გაიტანა. უფ. ჩაკვეტაძე, კვარაცხელია, კვარა, არა წაართვეს კვარას. მაგრამ კვარამ წაართვა. გაუყოლე, გაუყოლე მიქაუტაძეს. გაყოლა, დარტყმა მიქაუტაძეს 10-0, ერთი გოლი დაგვრჩა და მიქაუტაძემ კიდე ექვსი გოლი გაიტანა. უყოჩახ მიქაუტაძე. აბა ერთ გოლს თუ გაიტანს და თუ მოხსნით ისტორიულ რეკორდს ჩაკვეტაძე, აბა მიდი მოხსენით, მოხსენი მიქაუტაძე, მოხსენი. დარტყმა. ისტორიული რეკორდი მოიხსნა თან რა გოლით ბიჭო? რა გოლით? ეს რა იყო? მეკარემ ეს როგორ ვერ აიღო? რა უცნაური გოლი იყო? ეს ნახე პირდაპირ მეკარესთან მივიდა. უფ! ისტორიული რეკორდი მოხსნით, რაც მთავარია. ახლა ისტორიული რეკორდი უნდა დავამყაროთ, რომ შემდეგ მატჩში კიდე მაგაზე მეტი გოლი გავიტანოთ. აჰა, მოდიან შეტევაზე გაბრაზდნენ. მაგრამ რა გაბრაზება, როცა ლოჩოშვილი, დავითაშვილი, ისევ მიქაუტაძე. 11-ს გამოაკელით 4. და აი მაგდენი გოლი აქვს მიქაუტაძეს გატანილი. ეხლა ძალიან გაინავარდა. აი იმდენი გოლი აქვს გატანილი. და კვარაცხელიამ რა კაი გოლი გაიტანა 12-0. კარგი თამაში გვაქვს, ჩემთვის საუკეთესო იქნება. რაც აქამდე მატჩები ჩამიტარებია. კვარაცხელია, კაია, კაია, მეცამეტე გოლისკენ თუ გავიწევთ. 14-ზე მეტი გოლი რო გავიტანოთ, საფრანგეთის რეკორდს მოხსნით, გიბრალტარს რო 14-0 მოუგო, ქოჩორას გოლი უნდოდა, მაგრამ აუღეს. კვარაცხელია, აბა გოლთან ერთად ასისტს თუ შემოგვთავაზებს, ჩაკვეტაძე 13-0 და ჩაკვეტაძის დუბლი. მასაც ხო უნდოდა დუბლი? ქოჩორაშვილმაც უნდა გაიტანოს ერთი გოლი და იქა ყველას ამ თამაშში, ყველა გოლის ავტორს ამ თამაშში დუბლი, ან ჰეთ-ტრიკი, ან ხუთზე მეტი გოლი იქნება. ხუთზე მეტი გოლი მიქაუტაძეს, ჰეთ-ტრიკი კვარას, ჩაკვეტაძეს დუბლი და აბა ვნახოთ თუ გაიტანს ახლა ქოჩორაშვილიც. ჯარიმა, ჯარიმა. და არტყამს კვარაცხელია, აბა პოკერს თუ შეასრულებს, კარში უშვებს. უჰუ! რა გოლი, აი რეალ მადრიდს რო არსენალმა დეკლან რაისმა გაუტანა, მაგის მაგვარი იყო. კაი გოლი. უფ, ჩემი საყვარელი გოლი იქნება ეს. და კიდე მიქაუტაძის ანუ მეთერთმეტე გოლი ამ მატჩში, რომელიც მიქაუტაძემ გაიტანა და მეკარემ გაუვიდა და ვერ აიღო. მიქაუტაძე და კიდევ ერთი გოლი. 7 თუ 8 გოლი აქვს მიქაუტაძეს. კვარაცხელია. ნიქაუტაძე. აბა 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 არა რა ცოტა დააკლდა, იფიქრე აქედან დავარტყამო. მთავრდება მატჩი ამასობაში და ჩვენ უი ის გიბრალტარი საფრანგეთის რეკორდი მოხსენით. მეტი რავი აღარ დაგვრჩა რეკორდები. ახლა უნდა ვიფიქროთ შემდეგ მატჩში კიდევ 15-ზე მეტი გოლის გასატანად, რომ მოვხსნათ ისტორიული რეკორდი. ეს ამჯარ იმის დაკიდება აღარ იყო ახლა საჭირო.